სტუმართან ერთად განვაგრძობ საუბარს რონდელის ცენტრის უფროსი მკვლევარი დიპლომატი გიორგი ბადრიძია ჩვენთან ერთად სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა რომ აქ ხართ და პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. ნახეთ ჩართვები რეგიონებიდან, მოკლედ თბილისის მსგავსად ევროკავშირის დროშა არ გამოჩნდება არსად. გვისაყვედურა ირაკლი კობახიძემ გვითხრა რომ ანტისახელმწიფოებრივი სპეკულაცია ამაზე ყურადღების გამახვილება თითქოს ეს რაღაც ატრიბუტიკა არაფერს ცვლის. უნდა ვიდარდოთ ამაზე ნამდვილად თუ არ ვიცი თქვენი პოზიცია როგორია, ეს მხოლოდ ატრიბუტიკა თუ ეს კონკრეტული გზავნილია? თქვენმა კორესპონდენტმა, რომელიც წინვალე სიუჟეტი შემოგთავაზა ქუთაისიდან, დასვა კითხვა თუ რა ქვია ასეთ მთავრობას. მე ვიცი რა ქვია ასეთ მთავრობას. 1940 წელს, როდესაც ნაცისტურმა გერმანიამ დაიპყრო საფრანგეთი, მან ის ორ ნაწილად გაყო. ერთ ნაწილს მან დაუწესა პირდაპირი ნაცისტური კონტროლი, ხოლო მეორე ნაწილი მიანდო ძველ ფრანგ მარშალს, მოკლედ ფრანგული მართველობა ჩამოყალიბდა იქ, ამას ერქვა ვიშის მთავრობა, რომელიც თითქოს და ფრანგული იყო, მაგრამ რეალურად იყო ასევე ნაცისტური. ის აპატიმრებდა და გერმანიას გადასცემდა ფრანგ პატრიოტებს, აპატიმრებდა და საკონცენტრაციო ბანაკებში გზავნიდა ნაცისტური რეჟიმისთვის მიუღებელ ელემენტებს. და საბოლოო ჯამში, როდესაც ნაციზმი დამარცხდა და ეს არც დიდი ხნის შემდეგ მოხდა, რამდენიმე წელი დაჭირდა სულ მხოლოდ, როდესაც ნაციზმი დამარცხდა, ნაცისტ დამნაშავეებთან ერთად გაასამართლეს ვიშის რეჟიმის წარმომადგენლები. ჩვენთან ეს ბევრად უფრო თანმიმდევრულად, უფრო ნელა მოხდა დროში გაწელილად. 2012 წელს ეს ხელისუფლება მოვიდა ევროპული კურსის გაგრძელების დაპირებით. ყველა არჩევნები, რომელიც მას შემდეგ ყოფილა, ამ პლატფორმაზე ჩატარდა. ოღონდ ევროპულის ევროპელობის და პროევროპული კურსის იმიტაცია სუსტდებოდა დროთა განმავლობაში და მწვავე კრიზისში შევიდა მას შემდეგ, რაც აღმოჩნდა, რომ ევროკავშირი ბოლოს და ბოლოს მზად არის სერიოზულად განიხილო საქართველოს წევრობა, მოგცა კიდევაც ამის პერსპექტივა, მაგრამ მაშინ უფრო ნათლად გამოჩნდა, რომ ეს ხელისუფლება კატეგორიულად ეწინააღმდეგება პრაქტიკული ნაბიჯების გადადგმას, რადგან საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების წინაპირობები ნამდვილი დემოკრატია, არაგასაოცარი. ნამდვილი დემოკრატია თავისუფალი არჩევნებით, დამოუკიდებელი სამართლიანი სასამართლოთი ეწინააღმდეგება ოლიგარქიის ინტერესებს, ძირეულ ინტერესებს, და ოლიგარქია ქვია ამ რეჟიმს. არა აქვს მნიშვნელობა იდეოლოგიური ერთიანობის თუ რაიმე სხვა მიზეზების გამო იქნებოდა დაახლოება რუსეთთან და დაშორება ევროკავშირისგან. ოლიგარქია პირდაპირი თავისი ბუნებით წინააღმდეგობაშია გამჭვირვალე მთავრობასთან, ევროპულ პრინციპებთან, კეთილდღეობასთანაც კი. ეს არის მის კიდევ ბევრს, ვინც უშუალოდ ხელს არიღებს ამ ხელისუფლებისგან მის ხელფასზე, მის კონტრაქტებზე და სხვადასხვა ეკონომიკურ სარგებლობას ვინც არიღებს პირდაპირ, იმას უნდა ესმოდეს, რომ ამგვარი ხელისუფლების ინტერესში ნორმალური ეკონომიკური მდგომარეობაც კი არაა. რაც უფრო ღარიბი იქნება ეს ქვეყანა, რაც უფრო იზოლირებული იქნება ეს ქვეყანა, მით უფრო ადვილი იქნება ყოველი არჩევნების ახლიდან გაფორმება თავის მოგებად, უფრო იაფი დაუჯდება. აი, როდესაც ეკონომიკური სიდუხჭირე ქვეყნიდან ასიათასობით ადამიანს მიერეკება, იგივე დასავლეთში, სხვათაშორის მე არ შემიმჩნევია, რომ რუსეთისკენ ეხულოს ჩვენი ტოლვილების ტალღას. ევროკავშირში და შეერთებულ შტატებში ამყარებთ რეკორდებს ერთ სულ მოსახლეზე ქვეყნიდან ტოლვილის სტატუსის მოთხოვნით. ხო? ასე რომ ეს არის ანტიქართული, ანტიეროვნული, ანტისახელმწიფოებრივი რეჟიმი, რომელსაც წინ თუ არ აღუდგებით, ისინი საქართველოს დაასრულებენ. დაასრულებენ რუსეთის გუბერნიად, რომელსაც სამწუხაროდ მე არავინ აღარ გამოეკომაგება, იმიტომ რომ თავად ყველაფერი გააკეთეს ამისთვის. ჩვენ დავიწყეთ
ამათმა დაიწყეს რუსეთის არგაღიზიანების პოლიტიკით, გადავიდნენ რუსეთთან აქტიურ კოლაბორაციონიზმზე და ახლა გადავიდნენ დასავლეთის მიზანმიმართულ აქტიურ გაღიზიანების პოლიტიკას. ეს ფასადი, რომლითაც მოვიდნენ ისინი 2012 წელს, ჩამოშლილია სრულად. ახლა თითქოს ისეთი შტაბი ცდილება იქნება, რომ პირიქით ცდილობენ გამოაჩინონ საკუთარი მმართველობა იმგვარად, თითქოს რუსეთთან დაახლოება სულაც არ არის ნაკლი, თითქოს ეს მოუტანს სარგებელს ჩვენს ეკონომიკას, ადამიანებს, ხო, ჰუმანიტარულ მიზნებზე იყო ლაპარაკი, როცა გვითხრას, რომ ფრენები და უვიზო მიმოსვლა აღდგება ქვეყნებს შორის. აი, აქ უნდა გაგაცხადო, დიდი ბოდიში, ეს არის ერთ-ერთი აბსოლუტურად გონება სუსტ ადამიანებზე გათვლილი აი სულელური რაღაც პოპულისტური განცხადება. როგორ არის ჰუმანიტარული? ვინ იხეირებს უვიზო მიმოსვლით? რომელი მილიონი ქართველი, რომელიც არ არსებობს რუსეთის ხელისუფლება? 140,000 მაქსიმუმია, რაც შეიძლება იყოს ახლა. სახელმწიფო სტატისტიკის სამსახურის მიხედვით 112,000-ია და ამატეთ კიდე რაღაცა რაოდენობა, ვთქვათ 140 მაქსიმუმ. რომ წარმოვიდგინოთ, რომ არსებობს რაღაცა არმია უხილავი არალეგალი ქართველებისა. როგორ ისარგებლებენ ისინი? ან უვიზო მიმოსვლით, ან პირდაპირ ფრენებით. აი როგორ? უკეთეს შემთხვევაში მიიღებენ დეპორტაციას ერთი მიმართულებით და უკანა მხარეს აღარ შეუშვებენ, რადგან მათ დარღვეული აქვთ, ხო? მეორე, ის ქართველები, რომლებსაც ყავთ ოჯახები, ნათესავები რუსეთის ფედერაციაში, ისინი ისედაც მიმოდიოდნენ აქ ეთიქით, არ იყოს არანაირი პრობლემა, ყოველ რეგიონში არის ჯიხურები გახსნილი, სადაც მიხვალდა რუსულ ვიზას ჩაგირტყავენ გარკვეული ანაზღაურების საფასურად. ხოლო ისინი, ვინც რუსეთისთვის არასასურველი იყო, არც ეხლა არ მოხვდებიან რუსეთში. არ შეუშვებენ. უვიზო მიმოსვლა არნიშნავს ქვეყნის ვალდებულებას, რომ ყველა შეუშვას თავისთან. ასე რომ, თუმცა სტატისტიკა ძალიან მარტივი სანახავი იქნება. ამ ყველაფრის ფონზე თქვენაც აღწერეთ ახლა რეალური სურათი, რაც არის. როცა ქართული ოცნება აშკარად საჯაროდ გამოხატავს სიმპათიებს, ხო, რუსეთის მიმართ და თითქოს რაღაცა საარჩევნო კამპანიაც ამაზე იქნება აგებული, რომ ეს არის ჩვენი სიძლიერე და არა ევროკავშირი. ეს რაზე მიანიშნებს? თითქოს მათ საზოგადოების მხარდაჭერის მოლოდინი აქვთ ამ ნაწილში, რომ საზოგადოებაც ამას იზიარებს. საზოგადოების გარკვეული ნაწილი საერთოდ ვერ გამოვიდა თავისი გონებით, უფროს თაობას გულისხმობ, ჩემზე უფროს თაობას და ზოგი ჩემი თაობიდანაც კი არიან, ფსიქოლოგიურად ვერ გამოვიდა საბჭოთა ტყვეობიდან. აი, როგორც მონობაში გაატარეს და ეგონათ, რომ კარგად იყვნენ, ბევრი დღემდე თან ბევრ ასეთ ადამიანს ერთგვარი შერჩევითი მეხსიერება აქვს. საბჭოთა კავშირიდან ნახსოვს, რომ ახალგაზრდები იყვნენ, რომ იყო მეტნაკლები სტაბილურობა, რომ რაღაცები იშოვებოდა, ოღონდ უნდა გეჩალიჩა ყველაფერი. მოგოდ მე შეგახსენებთ, რომ აი თუ შევადარებთ მშრომელი ადამიანების მდგომარეობა საბჭოთა კავშირში და აი იმ ველურ კაპიტალისტურ მაგალითად შეერთებულ შტატებში, ხო, საბჭოთა მშრომელს ავტომობილი ზაპოროჟეცის შესაძენად უნდა ემუშავა რამდენიმე წელი. რამდენიმე წლის ხელფასი ჭირდება თუ იშოვით. შეერთებული შტატებში მშრომელს, მუშას, რამდენიმე თვეში შეეძლო შეეძინა პრესტიჟული ავტომობილი თავისი ხელფასით მარტო. ანუ ეს ყოველთვის იყო რაღაცა ვიწრო, აი ქვევრში მყოფი ადამიანის თვალსაჩინო და დღეს ძალიან ბევრ ადამიანს, როგორც თქვი, აქვს შერჩევითი მეხსიერება, მაგრამ მე მათთან არ მაქვს პრობლემა. ეს მათი ბუნებიდან, მათი ცხოვრების გამოცდილებიდან. მე მაგ თავი პრობლემა შედარებით ახალგაზრდა და შედარებით პროგრესულად მოაზროვნე ადამიანებთან, რომლებმაც მისცეს ხმა 2012 წელს ქართულ ოცნებას და მე მეუბნებოდნენ, რომ თუ ის მართალი აღმოჩნდა, რასაც შენ ამბობ და თუ არ მოგვეწავა, გადავირჩევთ. სად არის ეს ხალხი ახლა? იმიტომ რომ ყველაზე მეტად მათი პასუხისგებლობაა დღეს საზოგადოებრივი პოლიტიკური აქტიურობა. კი, ბევრი მათგანი მართლა მოეგო გონს, ბევრი მათგანი დგას საზოგადოებასთან ერთად და ცდილობს შეეწინააღმდეგოს, მაგრამ ვისაც აი ეს ნაბიჯია გადადგმული და დღეს აქტიურად არ ეწინააღმდეგება რუსულ ოცნებას და საქართველოს დამოუკიდებლობის დასასრულს, ისინი ყველაზე მეტად არიან პასუხისგებელი საქართველოს ისტორიის წინაშე. და მოუწევთ ამ პასუხის გება ჩვენი შთამომავლობის წინაშე. ასე რომ, დიახ, ახალგაზრდები უნდა იყვნენ დღეს წინა ფლანგზე, მაგრამ ჩემთაობას ძალიან დიდი ვალდებულება აქვს, განსაკუთრებით იმათ, ვინც
მოტყუდა თუ საკუთარი თავი მოიტყუა, როდესაც მათ თავაზობდნენ აი ესეთ შეფუთულ ლოზუნგებს და ნათელ ევროპულ მომავალს, რომელსაც დღეს არწმუნებენ, იგივე ხალხი გვარწმუნებს დღეს, რომ ეს ევროპული ყველაფერი ყოფილა გარყვნილი და საზღარი და ცუდი. და რუსეთი შეიძლება იყოს პარტნიორი, რომელიც ზრუნავს, ასე ვთქვათ, ჩვენი მოქალაქეების ჰუმანიტარულ ინტერესებზე, ესეთია ახლა მესიჯი. როგორ შეიძლება იყოს? რა თქმა უნდა, ეს ქვეყნისგან რომელიც კარგი მიაწი შემოგიშვებ ჩემთან ქვეყანაში, ოღონდ იგივე ადამიანებს არუშებს საკუთარ სახლში ოკუპირებულ ტერიტორიებზე. დღემდე იტაცებს და ამას არ ვისმე. ხო, საკუთარ მიწაზე გადაადგილების საშუალებას არ მანძლებს და უვიზო მიმოსვლას მიწესებს და ბუნებრივია კონტექსტი, ყველაზე მნიშვნელოვანია, რატომ ახლა, რატომ ახლა. ეს უნდა იყოს დღეს ჩვენი მთავარი ლოზუნგი, არა რუსულ მთავრობას და საჭირო აქტიური საზოგადოებრივი წინააღმდეგობა. მადლობა, გიორგი ბადრიძე იყო ჩვენთან ერთად.